Dres 4 octombrie, mă jurnalistic Georgi Targamadze var da telekompania Formulas eterši წარმოგიდგენთ საკვირაო ტელეჟურნალ Stroeba. 7 დღე და 7 ღამე დაჭირდა იმას, რომ ოცნების ხელისუფლებას უსაფრთხოების საბჭო მოეწვია და ის აუცილებელი განცხადებები გაეკეთებინა, რომლებიც სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტის განახლების პირველსავე დღეს უნდა თქმულიყო. განსაკუთრებული არაფერი. Უბრალოდ ის, რომ თბილისი მზადა შუამავლობისთვის, რომ საქართველოს საკუთარ ტერიტორიაზე სამხედრო ტვირთს არ გაატარებს და რომ ჩვენი ინტერესია მშვიდობა კავკასიაში. Ან შეეძლოთ უბრალოდ გამოეყენებინათ ტექსტი, რომელიც პრეზიდენტმა გამსახურდია 29 წლის წინ გაუგზავნა აზერბაიჯანისა და სომხეთის პირველ პირებს. ნიშანდობლივია, რომ საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა მაშინ ყარაბახის ახალგაჩაღებული კონფლიქტის მოსაგვარებლად მხარეებს შეხვედრის ადგილად სწორედ თბილისი შესთავაზა. Ოცნების ხელისუფლებისგან დაგვიანებული განცხადებები აღარ გვიგვერს. Მაგრამ რა დიდი მიხვედრილობა ჭირდება იმას, რომ როგორმე სოლიდარობა გამოგვეხატა ორივე მეზობელი სახელმწიფოსადმი და სიმბოლურად თითო სატვირთო მანქანა ჰუმანიტარული დახმარება მაინც გაგვიგზავნა. მთავრობას კი საკუთარ თავზე აიღო სოლიდარობის გამომხატველი აქტივობების ორგანიზება. იმის დასტურად, რომ ამ ქვეყანაში სომხები და აზერბაიჯანელები მშვიდობიანად და მეგობრულად ცხოვრობენ და სწორედ ეს უნდა იყოს მაგალითი კავკასიისთვის. Და ეს ყველაფერი რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ძალისხმევის იმედად არ დარჩენილიყო. Ამით ერთის მხრივ მაქსიმალურად შევამცირებდით ამ ორ ეთნიკურ ჯგუფშორის ქვეყნის შიგნით დაპირისპირების ალბათობას, მეორეს მხრივ კი საფუძველს გამოვაცლებდით იმ კამპანიას, რომელიც სოციალური ქსელებით უკვე აქტიურად მიმდინარეობს. თითქოს საქართველო აზერბაიჯანს ემხრობა, ან კიდევ სომხეთს. Იმის გათვალისწინებითაც, რომ არმენო თუ აზეროფობიური განწყობები საქართველოში თლად უცხო არ არის. Ჯერ არავის დავიწყები არც ბაგრამიანის ბატალიონი და არც დავით გარეჯის კომპლექსიდან თითქმის ყოველ წელს გამართული შეშვება არ შეშვების ბატალიები. Არადასწორად სახელმწიფოს პასუხისმგებლობა პროაქტიურად იმოქმედოს ქვეყნის შიგნით, შესაძლო საფრთხეების თავიდან საცილებლად. Ის ნაცვლადაც ოცნების ხელისუფლების უმოქმედობას ხედავთ და არა მარტო სომხეთ-აზერბაიჯანის დაპირისპირების შედეგად წამოწეულ საფრთხეებს. უმოქმედობა პანდემიის, უმოქმედობა კრიმინალის, უმოქმედობა კორუფციის წინააღმდეგ. Ნუსხა გრძელია. ხელისუფლების მხრიდან უმოქმედობის შედეგია ამ დღეებში ხელვაჩაურის რაიონში ჩამოწოლილი მეწყერისას ტრაგიკულად დაღუპული ოჯახი, რომელიც რეგულარულად ითხოვდა მეწყერს საშიში ზონიდან გასახლებას. Უმოქმედობა ან დაგვიანებული რეაგირება გახდა ქართული ოცნების ხელწერა და ქვეყანაში დაგროვილი უამრავი პრობლემის სათავე, რაც შესაძლოა ერთ დიდ ეკონომიკურ, სოციალურ და პოლიტიკურ მეწყერად იქცეს. Თუმცა სახელმწიფო სტრუქტურებს მოქმედებად შეუძლიათ და დროული რეაგირებაც, როდესაც ქვეყნის მართველია ამით დაინტერესებული. Დღეს სამართალდამცავები აქტიურად უთვალთვალებენ ოპოზიციას, აშინებენ მოსახლეობას, სანამდეც გაზდით თვალს ხუჭავენ სწორედ მათ თვალწინ ჟურნალისტების, სამოქალაქო აქტივისტების და ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების დარბევასა და შეურაცხყოფაზე. Არჩევნებამდე ერთი თვით ადრე კი გაგანია სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტის განახლების ფონზე პროკურატურა საქმეს აღძრავს წინა ხელისუფლების პირობებში აზერბაიჯანისთვის ქართული მიწების ვითომ და უკანონოდ გადაცემის მცდელობის ფაქტზე. Აქ ხელისუფლების ინტერესი არჩევნებია, გათვლა პრიმიტიული და გასაგები. ციხის კადრები ორი. Შედეგი კი უნდა იყოს ნაცმოძრაობისა და სხვა ოპოზიციური ძალებისთვის უკვე გახუნებული სისხლის მსმელის ეპითეტის ნაცვლად ქართული მიწების გამყიდველი ზიარლიყის მიკერება და მოსახლეობის საყოველთაო აღშფოთების ფონზე მათი არჩევნებში დამარცხება. Თუმცა ის, რომ ამ პროცესში შესაძლოა საქართველოს ეროვნული ინტერესი დაზიანდეს, მას ეს ნაკლებად აღელვებს. Ეს ქვეყანა ხომ მისი კორპორაციაა.